შემიძლია თამამად თქვა, რომ ეს ორი ადამიანი, ვინც ჩვენთან სტუმრად არიან, სრულიად ამ ჯერესეთი ფანტასტიკურად გამოიყურებიან, ეს ერთი. მეორე ერთი ჰაი კლასის პროფესიონალები არიან, ეს მეორე და ყველაზე დიდი რეგალია, რომელიც შეიძლება ამ ორ ადამიანს თქვა, რომ ადამიანები არიან, ყველაზე მაგარი ადამიანები, რომლებიც ჩვენს გადაცემაში იმყოფებიან. ცირა ბზიშვილი და თემო თათარაშვილი, როგორ გძანდებით კეთილო ხალხო? მადლობა, მოწესრიგეთ, ცირა ქალბატონი ხარ პირველი დაიწყე. თქვენ მადლობა მობრძანებისთვის, რომ მოიცალებ და მოხვედით ჩვენთან. მადლობა მოწვევისთვის, გილოცავ გიორგობას, ულოცავ მთელი თქვენი რადიოს მსმენელს დღევანდელ დღეს. ერთმა ყველას დაგვიფაროს ჩვენი ოჯახები, ჩვენი სავალი გზა, რაც ყველას გფარავდეს და პირველად ვარ ჩვენთან ეთერში და რაღაცა ესე უჩვეულო. ხო, ჭეშმარიტად ქართველი ქალი, შეგეთ დააგულოცა, მოგვილოცა, აბა როგორ გინდა ყველაფერი. უჩვეულოდ გზნობ თას, მიუხედავად იმისა, რომ წლებია თქვენთან მეგობრობ, თქვენს რადიოსთან, შენთან პირადად, პირველად დღეს მოხდა ჩვენი ერთობლივი ეთერი და მიხარია ძალიან. მე ბედნიერი ვარ, რომ თქვენ ხართ ჩემთან სტუმრად. თემო, გიგოცავ, დღევანდელ ფესასაუს. მეც პირველად ვარ შენთან ეთერში, ხო? და ნუ ალბათ არ იქნება საბოლოო დარჩენ, რო კი ორი გული ადამიანოსო, მესამე გვაკლია გერეკაზი ზურიკო, ვინც კლიკლიპი, ვინც გადაიღო მაქსიმ ღერც. ზურიკო მაგარი კაცი, არაჩვეულებრივი, ფანტასტიკური. ეს უკვე ფაქტურად შეიძლება ითქვას მეორე ტანდემია, თუ არ ვიცი, მესამე, მაგრამ ამ თემაზე ვისაუბროთ ბოლოს, აუცილებლად ბოროს გემრიელებულმა ბოლოსში შემოვიტანოთ. შემოვიტოვოთ. თემო, საიდან დაიწყო აი ეს აღმასვლა, შენი აღმასვლა, რომელიც აი ძალიან დიდი ხნ ჩემი ბავშვობიდან, ყმაწვილკაცო, შეიძლება ითქვას ნანანანას რომ ღერო და დედა ჩემი. ჩემთვის აი იქედან მოყოლებული თემო თათარაშვილი უკვე მონათ ნული იყო საქართველოს ბულბულად, რომელიც მე მახსოვს სოსო პავლიაშვილმა თქვა შენზე, საქართველოს ბულბული თემურ თათარაშვილი. დედას გეფცები, ეს მახსოვს, შენ სოლო კონცერტზე იყო ეს ამბავი უკან ზღვა შოუ ბიზნესისა, ფილარმონიაში, წინ თემო თათარაშვილი ცრემლიანი თვალებით და სოსო პავლიაშვილმა ესე წარგადგინა: საქართველოს ბულბული თემურ თათარაშვილი. ჩემი სცენაზე პირველი გამოსვლა არისო ეს, მე დავიწყე ანსამბლი ნერგებიდან, როცა ვიყავი ძალიან პატარა, მაგრამ ნუ იქ რა თქმა უნდა მაშინ არ ვიყავით ჯერ არც ბულბულები და არც კლავები. თუმცა კოჭებში ეტყობოდა. რაც შეეხება დიდ სცენას, 16 წლის ასაკში ანსამბლ თეატრონში მოხვდი. შემდეგ იყო 17 წლის ასაკში ვიყავი უკვე ანსამბლ 75-ში. ვაა, ვიშ 19 წლის ბასლაემ სამიყვარი უკვე ივერიაში. უკვე სამივე ესეთი კოლექტივი ჩამოთვალე, რომლის იქითაც უკვე აღარ იყო. ნუ ერთადერთი შეიძლება ნუ ორერა. ორერაში არ მიმღერია და ეს სამი კოლექტივი, თეატრონი 75 და ივერია იყო ჩემ ცხოვრებაში და მე ვთვლი, რომ ივერია იყო ჩემი ოქროს ხანა იყო ივერიის პერიოდი. მე ძალიან კარგად მახსოვს ერთ-ერთი პირველი კლიპი, თუ არ ვწდები, თუ ვწდები და შემიძორი აუცილებლად. შენამდე მოვედი. ეს პირველი კლიპი, რომელიც ხო შეიძლება დღესაც ისეთია, ძალიან აქტუალურია ახალგაზრდობაში და ახალგაზრდებში და კი, უყვართ ეს სიმღერა, უყვართ ლილი კონევსაძის სიმღერა. რომელსაც ახლა უკვე მღერის ალსუ ინგლისურ ენაზე, მართლა? დიახ, დიახ, ძალიან ლამაზია. არ მინახია, არ მომისმენია. კი, ეს ნუ მე ვაჩუქე, მე და ლილიკომ ვაჩუქეთ ეს სიმღერა ალსუს. და ამ კლიპის ისტორიაც მახსოვს, სიუჟეტიდან გამომდინარე, ძალიან ლამაზი იყო, იმდენად ლამაზი, რომ აი ეს ვასა ფოცხიშვილმა და ბაკურმა გააკეთეს ბაკურაძემ ეს კლიპი. ძალიან ლამაზი. მე როგორც ყოველთვის საერთოდ არ ვერევი ხოლმე, არასოდეს არც ავტორის ამბავში და არც რეჟისორის ამბავში, როგორც მათ სურთ, ისე თავს ხრი და ვაკეთებ და ყოველთვის რატომაც მე მგონია, რომ არ ვწდები. ნამდვილად. ხო, მაგიც რასაც მეუბნებოდნენ ბასა და ბაკური, მაშინაც იგივეს ვაკეთებდი და ნუ მოკეთ გამოვიდა ესეთი კლიპი, რომ დღემდე ყურებადია და უყვარს ხალხს. ცირა, ალავერდი შენთანა ვარ. ესე გამოდივარ. აი მე ერთმა ორმა ადამიანმა ძალიან მაგარი რაღაცა ეპითეტები და ცირა და ასე და ბოლოში იყო ძალიან მაგარი ფრაზა:
საქართველოსი პირველი არანჟიროვში კიო, ესე მეტყვა და გავაჩერე. მეთქვა არანჟიროვში კი ეს კალბატონი არ არის. ეს კალბატონი არის კომპოზიტორი, რომელიც წერს ფანტასტიურ სიმღერებს, ფანტასტიურ კომპოზიციებს და აი მართლა უბადლო სტატია არანჟირებების, მაგრამ არანჟიროვში კი და აი აქედან გამომდინარე მე გავიგე, რომ შენ კონსერვატორია გაკეთე დამთავრებული, მე გავიგე, რომ საკმაოდ მაღალი რანგის განათლება გაქვს, თუმცაღა ძალიან ბევრი მაგალითი არსებობს იმისა, თუ როგორ შეიძლება რომ შექმნას მინუს ფონოგრამა ადამიანმა, რომ საერთოდ არ კონდეს არანაირი განათლება. აქ ყველა შენ სიმღერაში არა მარტო მუსიკა ჟღერს, არამედ ორკესტრი მოდის და გუგუნებს. იცი, აი შეგაწყვეტინებ და რო არ დამავიწყდეს, ეს რო არ დამავიწყდება, დღეს მაგ ერთი ორჯერ უკვე მოყოლილი, მანამდე მოუყევი ერთ კიდე შეხაგობას. რამოდენიმე დღის უკან იყო ბათუმობა და ну ხა არ მიმღერია ბათუმობას ცირა სიმღერა, იმიტომ რომ იყო ნიკოლოზ რაჭველის ორკესტრთან ერთად და სხვა სიმღერებს ხეროთ. ხოლო შემდეგ ამ კონცერტის მერე იყო ბანკეტი. და გთხოვეს, რომ ყველა მონაწილემო თვითონ სიმღერა გვიმღერეთო, რა და მე ყველი სცენაზე რა თქმა უნდა და ვიმღერე ერთადერთ ცირას ეს მეორე სიმღერა. და მინდა მოგიყვა ნანი ბრეგვაძის რეაქცია. ვინ დაწერა ეს რა სიმღერა? რამდენი ხანი არ მომიცმენია ეგეთი სიმღერა? ვაიმე რა კარგია, გეხვეწები ეკა წაიყვანე ამ კომპოზიტორთან და უწერო სიმღერა. აი ესეთი შეფასება ჰქონდა ნანის. ხო და მეც იგივეს ვამბობ. პირველ რიგში მადლობას გადაგიხდი იმის გამო, ლაშა, რომ ჩემი არანჟირების ათვისება მოხდა იქიდან და ზუსტად აი ეს მე სიამოვნა ახლა რო თქვი ჩემ სიმღერებზე რატომღაც მინდოდა რომ საკუთარი ძალები მესინჯა მე თვითონ მე მუშაობდა. ხო მე როგორც არანჟირომში კი ესე ვიცნობ. და მაგარი სახე მე როგორც არანჟირომში კი ესე ვიცნობ. ხო არა არანაირად არაკნინებს არც ერთი მეორეს, თუმცა ვფიქრობ რომ ორივეში შემოქმედებითი პროცესია საჭირო, ორივეში ძალიან ბევრი შრომა საჭირო და ბევრი ცოდნა საჭირო, მაგრამ ყოველთვის მსიამოვნებს ხოლმე ის, რომ ანუ ჯერ ჩემი ავტორობიდან დაიწყო, წამოვიდა ეს ჩემი სურვილი, რომ რაღაცა შემესწავლა მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში ზუსტად ეს სკოლა არ არსებობს. არ არის, ყველა ვართ თვითნასწავლი, ყველა ვართ პრაქტიკაზე გაზრდილები და რაღაც აი მithumetes ქალისთვის ცოტა ისეთი მომენტი იყო, რომ ქალი ტექნიკასთან, კომპიუტერთან და ახლა უკვე ბევრ სხვადასხვა ციფრულ წამკითხავებთან ყოფნა ცოტა რთული ასათვისებელია. ამიტომ როგორც ავტორმა გადავწყვიტე, რომ ჩემი რაღაცა აი მთლიანად ჩემი სახე ქონოდა, იმიტომ რომ ჩემი ტექსტი აქვს ჩემ სიმღერებს, ჩემი არანჟირება რაღაცა იქ მე ყველა სიმღერას აქვს ჩემი. აი კიდე ესეც არ ვიცოდი მე ტექსტებსაც. მართლა არ ვიცი. ბევრ სიურპრიზს აღმოაჩენ ლაშა ჩემში და დაფარულ ნიჭებს. მე რო გავიცანი, ცირა უკვე ის იყო რა, გამოცილი არანჟირომში გიერა. კეთილი მაიტაცა. კეთილი და პატიოსანი. სიმღერა რომელიც ხალხმა შეიყვარა ძალიან მოკლე დროში, აი ძალიან მოკლე დროში. ერთადერთი, რომელიც მართლა ფანტასტიკურია და რომელიც ჩემთვისაც ძალიან ძვირფასია. აი აქედან მე ამას რა პატარა ისე ვიტყვი. მოყვები რა მაგის ისტორია. უცებად მოყვები, უბრალოდ ერთი რამე მინდა ვთქვა. აქედან ეთერიდან მე ძალიან ბევრჯერ მაქსიმ ღერით ჩემი მეუღლისთვის სიყვარული ამეხსნია. ძალიან ბევრჯერ. ეს ძალიან დიდი დამსახურებაა კომპოზიტორ არანჟიროვშიკის და მომღერალ ტამოჟნიკის. აბა, ახლა დანარჩენი ჰაბურთი და მოედანი. აი, ერთი კვირის ჩაწერილი ქონდა დაახლოებით, რომ ცირამ გამომიგზავნა უცებ ვიდეო, ვიღაცამ გამოუგზავნა ცირასაც. ახალგაზრდა ბიჭი რესტორანში უცებ ექს სიმღერაა ჩართული და ხელს როს თხოვს გოგოს, ხო გახსოვს? კი. სულ რამოდენიმე დღის ჩაწერილი იყო. რამოდენიმე დღის ჩაწერილი იყო? ღიაცის ქვეშ იყო ეს ამბავი. ხო, ხო. რაღაცა ამას. და რა შეიძლება ამ სიმღერას ვზივართ სტუდიაში ცირასთან და მეთქი ცირა საახალწოდ რაღაცა ახალი რაღმე სიმღერა მინდა მეთქი რომ გავაკეთო და მოდი იქნებ ჩემი რამე ძველი სიმღერა გავარემიქსოთ. ამაზე მიდის ფჭობა რაღაც მოვიფიქეთ, ერთ სიმღერა, მეორე სიმღერა რაღაც და შევიჩერდით რაღაც სიმღერაზე რომელიც გავაკეთეთ ის სიმღერა. და
რო გადაწყდა უკვე ამ სიმღერის გაკეთება, უცებ სიამაზეა, იცი ერთი 15-20 წლის უკანო რა მაგარი სიმღერა მაგო დაწერილი მე თვითონ ღერი ვარო. 15-20 წლის. ხო, მე თვითონ ღერი ვარო და მომასწრეინე მეთქი და იქვე ვზივარ სტუდიაში. აკაჩ ხუკახმებით ჩაწერილი რაღაცა მომასწრეინე, აი როგორც კი დაიწყო და მე მაქვს საერთოდ აი ისეთი ის რა, ხო, ალღო. ალღო სასაული. პირველივე აკორდზე ვიცი, ჩემი სამღერია თუ არ არის ჩემი სამღერი. და რო დაიწყო, აი ოდნავა სამღერ მის სამღერში შევიდა და აბა გაჩუნდი მეთქი ეს სიმღერა არის ჩემი და ჯერ ეს უნდა ჩავწეროთ მეთქი და აი ესე მოხდა ამ სიმღერაზე აი შემთხვე უბრალოდ მომასმენდინა და ნუ სიმღერა შე ახლა მე წავედი და ბარემ დაიწყეო დრო რო აღარ დავკარგო აი გეხვეწები ძალიან მაინტერესებს თემო როგორც კი შედის კაბინგაში აი რაღაცა პატარა ფრაზას რო გააკეთებს აი იმდენად აი რამდენად უყურებ რა ეს შენი ფრაზაა ოღონდ მისი გაკეთებული და აი ეს ორი სინთეზი სიტუაცია თემური იმდენად ძალიან დიდხანს მე თქვენობით ვაპარაკებობ პირველ რიგში კი მართლა ეგრე გული ადამიანობაზე იყო ძალიან დაძაბული ეს და თქვენობით ვალა იცი თქვენ თემური თუ შეიძლება და რაღაცა და იქ შიგნიდან ძალიან მეჩხუბებოდა აი ახლა რა ჩემს გამაჩერე რა ძალიან ბევრჯერ და აი შე როგორც გინდა ისე ვიმღერებ და რა იცით თქვენ და რაღაცა ნუ ახლა შე როგორც თავიდან დაიწყე ჩემთვისაც ძალიან პატარა ასაკიდან თემური ვარსკვლავი იყო უკვე და რა თქმა უნდა ეხა წესი აღზრდილ ადამიანებს ყოველთვის აქვს საკუთარი თავის პატივის ცემა პირველ რიგში. ამას უსმენ რა. რო ადამიანს კაცო რა გინდა ვასხოში უსმენ. გუშინ უსმენდი ნანული სარაჯიშო. მოდივარო ქუჩაშიო და ვიღაცა მოხუცი ქალი მოვიდა და ვაიმეო ქალბატონო ნანულიო თქვენს მანანაზე გავიზარდე პატარა ვიყავი თქვენ რომ მან უღურებო კაცო ნანული ამბობს და მოხუცი ქალია აშკარათო. შენს მანანაზე როგორ გაიზარდაო? თქვენ მოხუცები არ ხართ, მაგრამ ჩვენ შორის ისეთი სხვაობა ის გარდატეხის ასაკში რო ეთყობა ხოლმე და მე უკვე 37 წლის ვარ მე. არა, მე ვარ 35, ზოგადად პირიქით. აი ახლა ნუ თლამთლად პირიქით. ხო და აი ესეთი სიტუაცია რო რო შედის კაბინაში ეხლა უკვე თემური პირიქით არის ისე რომ მეუბნება რომ შე როგორც რამდენჯერაც გინდა გამაჩერე და რაღაცა და მე იმდენად ფსიამოვნებს ხოლმე მისი ნამღერი რომ ბევრჯერ ყოფილა რომ აი დრო დავიწყებთ ბოლომდე ჩავდივართ და ერთხელ კიდე მეორე დუბლი ჩავწეროთ თემო და ანუ ლაივის ნუ ახლა თემური არის უფრო ლაივის მომღერალი ვიდრე სტუდიის იმიტომ რომ აი რო უსმენ იქ მოდის მთელი არ ვიცი რა სიტყვა შეესაბამება სიამოვნება როცა ლაივში მღერის თემური. თემური სტუდიაში საცოდაობაა ზოგადად ესეთი მომღერალი სტუდიაში, თუმცა რა თქმა უნდა ეხა სტუდიის გარეშე არ გამოვა არაფერი და ასე რომ ბევრჯერ ყოფილა ისე რომ თავიდან ბოლომდე რამოდენიმეჯერ გვისიამოვნია ის მასაც. პატარა იუმორი ეხა ამ ბოლოს სიმღერაზე რომელიც დღეს იქნება პრემიერა. აი ცოტა ჯერ არა ჯერ. არა, სიმსახელს არ ვამბობ. უბრალოდ ამ სიმღერის აი სიმღერის ბოლოს მთავრდება ნუ სასაული მე მელოდია. აი სასაულია უკვე. მე რომ ამთავრებ სიმღერას და ნუ რაღაცა პატარა ფოლომდე ჩაუს ჩაატარებდა ხოლმე ცირა. მე ისევ ჩართავდი. ბუნები გოგო მაგას ნუ გამასმენინებ. თავი ჩავწერო. არა, იმდენად მომწუ. თავიდან ბოლომდე უსმენდა ხოლმე ამ ფონოგრამას იჭრა. თვითონ кайფობდა. თვითონ кайფობდა. მორჩა და ელოდება რომ ეხა ის რაღაც გამიმეორო დუბლი და მე ვზივარ და ბოლომდე მოს. ეს ცოცხლის სიმღერა არის მიეძღვნა ელეს ცირას და ზურიკოს ქალიშვილს. საერთოშული სხვა შულები არ ყავს. ახლოს. ამიტომ ამბობთ. ცირას და ზურას ქალიშვილს ელეს მიეძღვნა. სტუბრად და კაროჩე. რა შეეხება სათაურს, შენ ეხა ცოტა გაგიგვირდა რომ არ ვიქნები. ჩვენ შობლები რო არ ვიქნებით, ზუსტად მაგაზი არის ეს სიმღერა დაწერილი, რომ ჩვენ შულები უნდა იყვნენ და მათ უნდა ჩვენ ვახსოვდეთ. ო, ეს სხვა ამბავია. კი, ეს სიმღერა ჩავწერეთ ხოთეშორის უფრო ადრე ვიდრე ჩაიწერა, ვიდრე ჩაიწერა ეს ერთად. და ველოდებოდი გოგო მზე ანახი ამ სიმღერას არჩი და ერთი კვირის უკან ჩავწერეთ თავიდან. ხელ ახლა. აი არ მოწონდა და არ ამთავრებდა. ვისი დამსავრება არ ამთავრებდა.
შერაც მოგასმენინე მე მაშინ, ის იყო სულ სხვა ვერსია. ხო, ნუ ბალანკის პონჩი. ეხა მოიცმე შენ სულ სხვა ვერსიას, რომელიც არანჟირებაც, არანჟიროში კმა ახალი გააკეთა და მეც თამოშნიკი ჩაწერე თავიდან. უკვე არა ძალიან არის ცუდია თუ კარგი ხასიათი მაქვს, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ერთი წლის წინ ვე ისეთ მდგომარეობაში იყო, პრინციპში ესეთ სიმღერები პრემიერდება ხოლმე ბევრ ადგილზე, არაფერი არ ჭირდა, უბრალოდ იყო რაღაცა ის, რომ თითქოს რაღაცა მაკლდა, თითქოს რაღაცა სხვანაირად მინდოდა რაღაცა და ესე გავაჩერებ და თემური უკვე რამოდენიმე ხნის წინ ესე მეუბნებოდა, რომ კარგი, ეხლა მართლა ელენეს ვეთქვი, როგორ ასე პატის ვიძახებ მეთქი და მე და ელენე მოვალწრეთქი იცოდე შეკვა. ადამიანმა შვილსო სიმღერა დაუწერე, მიუძღვენიო და აღარ ამთავრებ გასა. რა არისო? ტექსტის ავტორი ცირამზიშვილი, მუსიკის ავტორი კომპოზიტორი ცირამზიშვილი, არანჟირების ავტორი ცირამზიშვილი, ასრულებს თემურ თათარაშვილი და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო. აუცილებელია. ოღონდ ეხლა მეც მინდა ნაუშნიკით მოვისმინო, ყურთასმენ სასმენით, იმიტომ რომ მეც არ მაქვს ნორმალურად მოსმენილი. ამას მოვისმენთ ყველა ერთად. ახალია. მინდა ორი სიტყვით შევეხო სიმღერის შინაარს, მართლა ძალიან ძვირფასი თემა და ზოგადად სიმღერები ვფიქრობ არ უნდა იწერებოდეს მხოლოდ იმისთვის, რომ უბრალოდ სიმღერა იყოს. რაღაცა შინაარსის და რაღაცა მესიჯის მატარებელი უნდა იყოს. მით უმეტეს თუ ისეთი ფუფუნება გაქვს და ისეთი შემსრულებელი ყავს, რომელსაც ძალიან შორს და ბევრ ადამიანს შეუძლია გააგონოს შენი სათქმელი, კიდევ უფრო მეტი აზრი უნდა ჩადო. მე ესე ვფიქრობ, ნუ ყოველ შემთხვევაში ეს ჩემი აზრია და მინდა აბსოლუტურად ყველამ გავიაზროთ, ის ხელოვანმა, არახელოვანმა, უბრალოდ მშობელმა, უბრალოდ შვილმა, რომ ცხოვრებაში ალბათ ყველას გვაქვს შესასრულებელი ბევრი მისია, ძალიან ბევრი, ბევრი ჯვარი გვაქვს ატარებელი და მინდა რომ ყველამ გავიაზროთ ის, რომ ღირსეულად უნდა ვატაროთ ეს ყველაფერი. ამ სიმღერის მთელი შინაარსი არ არის ის მხოლოდ რაღაც მოსაფერებელი რომ არ ვიქნები, ესე ქვია, კიდე ეს სიტყვები არის ის ალბათ, რომელიც უნდა ყოველთვის ქვეცნობიერად გვახსოვდეს, მე რომ არ ვიქნები, მერეც რაღაც უნდა იყოს. ნამდვილად, მე ზოგადად ყოველთვის მომხრევარ ხოლმე იმისა, რომ მეტი პასუხისგებლობა ავიღო ჩემზე. უფრო მეტი, ვიდრე მაკისრია. რა თქმა უნდა, ვერ ვიტან ადამიანებს, რომლებიც პასუხისგებლობას ირიდებენ. Ну, შულთან მიმართებაში, ну იქ მემართება ყველაფერი და მე რო ჭუის სწავლებას იწખებს, იქ მემართ რამოდენიმე შემთხვევა მქონდა და ცოტა არ იყოს და გედნიერი ვიყო, მე არ გადამიღოთ, არა ტელეგენური ვარ. ასე რომ ამბედნიერ დღეს. აი, ეგ უნდა მეთქვა ახლა მეთქს. ამბედნიერ მომენტში გავუფრთხილდე ჩვენ. ხო, აი დღეს მიდის ესე პრემიერა. კი, ნამდვილად. და ალბათ ესე იყო საჭირო, ცხოვრებაში ყველაფერი ეს. ნამდვილად. ესე ხდება, როგორც არის საჭირო, მოსა. ქრისტე აღდგა. ჩეშმარიტაც. გილოცავთ გიორგობას. ნიერ დღეს სიმღერა, რომელიც ეძღვნება ჩვენ შვილებს და თემური თავის შვილს უმღერის, ლაშა თავის შვილებს მეუძღვნის, მე დავუწერე ჩემს ქალის შვილს ელენეს და მინდა რომ გადაუღო თავის შვილს. ყველა სხვანაირად შეხედოს ამ სიმღერას, ყველას შვილების არის ეს და ჩვენი ცხოვრების არის ეს სიმღერა, ჩვენი თავარი სათქმელი. გაიხარეთ ჩემო ძვირფასებო, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, მოცლისთვის და ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ აი კი, ერთი კვირის, ორი კვირის განმავლობაში შეგაწუხეთ, მე გეუნებოდით, რომ აი ამ სიმღერის პატარა ბალვანკა რომ მოვისმინე. იქიდან მოყოლებული, თემურის ერთი კვირაში სამჯერ ურეკავდი და ცირას ერთი ოთხჯერ ურეკავდი და დამსახურებაც არის, რომ დამთავრდა. რომ არ იქნებოდა. შეგაიხარჩემოთ.